მეუღლესთან ერთად მივემგზავრებოდით გერმანიაში, ქალაქ მიუნხენში, სადაც უნდა გავჩერებულიყავით სამი ღამე და ოთხი დღე. და მეგობარმა გვირჩია, რომ სასტუმრო დაგვეჯავშნა ჯიფუს პლატფორმიდან. მართლაც მისი სამოგზაურო პლატფორმიდან დავჯავშნეთ სასტუმროს ნომერი ხუთვარსკვლავიანი სასტუმროში ამბასადორში და გადავიხადეთ 256 დოლარი ორმა ადამიანმა სამ ღამეში და ოთხი დღე ვიყავით. და ძალიან კმაყოფილი ვარ, რა თქმა უნდა, ჩვენ იმდენი ფული დავზოგეთ ამ პლატფორმიდან, რახან დავჯავშნეთ სასტუმრო, რომ ადგილზე რომ მივედით, გაოცებული დავრჩით, იმიტომ რომ იქ რომ მოდიოდნენ სტუმრები, ერთ დღე-ღამეში იხდიდნენ 100 დოლარს. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მეგობარს და ჯიფუს პლატფორმას, რომ ასეთი კარგი ფასდაკლება გაგვიკეთა ამ საუცხოო სასტუმროში.